Ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში მინდელის სახელობის შახტის მეშახტეებს შეხვდა. წინასაარჩევნო შეხვედრაზე მან მეშახტებს ქართული ოცნების მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატი რობიზონ გვენიტაძე და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თამაზი კუბლაშვილი გააცნო. დეპუტატმა ახალ ინიციატივებსა და მომავალ გეგმებზეც ისაუბრა და მეშახტებს ქართული ოცნების კანდიდატების მხარდაჭერისაკენ მოუწოდა. კანდიდატებმა კი მეშახტეების პრობლემები და მოსაზრებები მოისმინეს და მათ მიერ დასმულ კითხვებს უპასუხეს. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ადამიანები 65 წლის ასაკში გადიან მეშახტიორებში პენსიაზე. მსოფლიოში სხვა ქვეყანა ეგეც არ არსებობს. ყველაზე უფრო მაღალი ასაკი არის 51 წელი. Და მე გპირდები, რომ აქ მისათხოვნელად კი რა არაფრისთვის აღარ მოვალ და შერცხვენილი ვიქნები, თუ ვერ მივაღწია ჩემი მაჟორიტარობის პერიოდში ამის გაკეთებას. ირადად ჩემი წინადადება იყო, რომ ეხლა სახელმწიფოს დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, მეშახტე 60 წელზე მაინც შეეცვლის გასულა პენსიაზე და მისი მინიმალური პენსია იყოს ორმაგი ოდენობის, ვიდრე აქვს ჩვეულებრივ მოქალაქეს. დღევანდელი მდგომარეობით ეს გახლავს 300 ლარი და ბევრი არ არის ასეთი ადამიანი, რომელიც არ არის ეს არ მოგეწონათ, ვიფრთი, მაგრამ მე სამწუხაროდ მეტის მოთხოვნის უფლება და შესაძლებლობა არ ამაქვს. ძალიან კარგად თქვათ, გათვითცნობიერებული მეშახტის შრომის ფასი, იმიტომ რომ ჩემი მე ვარ თვითონ ამ ოჯახიდან. ვიცი იმ შრომის სიმძიმეც და ვიცი რომ მეშახტეები ძალიან გულადი და მამაცი ხალხი ხართ. ჩემი ჩათვლით, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც შეშარა ბუნებით და ბრტყალია, ის შახტაში ვერ ჩავა და ვერ იმუშავებს და ამისთვის დიდი მადლობა და თქვენ მე ბავშვობიდანვე ვიცი რომ ეს ბრძოლის ველია და ბრძოლის ფრონტია და პირველ ხაზზე ხართ და ამისთვის დიდი მადლობა. ამისთვის რომ თქვენ ოჯახებზე ხართ გადაგებული ყველანი და გამოსული ხართ იმისთვის რომ ოჯახზე ეზრუნოთ. ეს დიდი მამაცური შრომაა და ჩემი წარდგენა ღარიბაშვილის მიერ ქართული ოცნების მხრიდან როგორც გამგებლის კანდიდატის იყო ერთ-ერთი დასტური მეშახტების მიმართ პატივისცემის დამოკიდებულების. ძალიან იმედი ამათ უყურებს ხათაშორის, რომ სამთოელი პიროვნება გამოცდილი მეურნე კაცი, რომელიც უძღვებოდა წლების მანძილზე რასაც ქვია მეტრომშენი დიდ წარმოებას და აქ დიდი გამოცდილება და დიდ იმედებს ვამყარებთ. არის სიაში მეშახტეები, უფრო მეტი ინფორმაცია ექნება მეშახტეს, რა ხდება ადგილობრივ დონეზე მეშახტეებისთვის, რა გაკეთდება მეშახტეებისთვის მომავალში და ამისათვის არის იმედი არა თუ ყურებთ ყველა ფეღამას. მთავრობამ მიგონი რომ მართლაც არჩევანი დაგვიტოვა, რასაც ქვია მეშახტეებს და ტყიბულებს კანდიდატურების უკმაყოფილებას. ძალიან კარგია რომ დეპუტატობის კანდიდატები შეხვდნენ, აბსოლუტურად ადებითად ვაფასებ და მე მგონი ხარს დაუჭერს მეშახტეების უმრავლესობა დღევანდელ კანდიდატებს. პრობლემები ძირითადად არის უსაფრთხოების მხრივ, რომელიც გადასაჭრელია ახლა კი არა რაც მუშაობს ამ ცენტრზე ამის შემდეგ, მაგრამ მე მგონია გადაწყვეტენ ალბათ თუ არა ასე მუშაობა არ შეიძლება.